Tara Perry არის ცვლება ისე აისე ვისი ვისი აბერ გამიგია ისე აისე რაც იყო ის თბილისი აეს ისე აისე ჩვენი მისია რამ შევცვალოთ არ იყოს ისე ისე ჩვენ გვინდა რამე კარგი დრაგი და სადარბაზო და არ გვინდა ბრაგი მარაგი ქართულ გოგონას უმეტეს შეძლოს ფიქრი აზროვნება და ლაპარაკი და რომ გააჩნდეს გაცილებით ამბიციები პატარა და დიდი დრაგი შეირგო სასაკით სამეთი წლიდან რომ არ იყოს ვიცე ბუტანგის რომ არ ეჩირო თანგესი ხელებში და გათხოვებამდე ეძებუნ თევზი რომ კონდით რამე ინტერესი და მარტო ყლისაკენ არ კონდით გიზი და რომ არ ეძახდეს iPhone Skyphones სუბოლოს უყოლაზე გაიფონს და იმის იგით ვერ გაიფობდე სხვა რამე ვერ გაიგოს ასევე მეტი ფანტაზია ჯიგრებს ხარიბებს დიდრებს მათ გამო ვიცვალებს იდებს მათ გამო ვიცვალებს იდებს ხმაწვილებს ბიძებს სანამ არ მიცემს რომ აწება კიდე მიდე შეადებინეთ ვინმე ხო შეადებინეთ ვინმე სუყოლა სუყოლა სწველი სწველია ნუკო მე რამდენი წელია ყველაზე თესლი ბიზნესი პოლიტიკა არაფრის კეთები დაკეთო პრემია თუმცა საქმეს დავიკითხე სტადიებში წელია რომ კიდევ მილიონ ხელს კი არა და შეწყდება მერია უგულავა ნარმანია მერია ხანდახან გონია თბილისის მერია სახელია თბილისის და გვარადარის მერია მგონია ჯიმა სათქმელი ნაცელია ყველაფრის შეძენა მოსულა თუ არი ქეშიჯი ბეში ხო შერაც მოგინდება თუ გინდა სიმშვიდე იყიდე ან თუ მოგინდა იყიდება დიდება იყიდე კანონი ძაღლები სახლები მიდი და სიმართლე იყიდე იყიდე თუ არის თანხები თუ გინდა ტყუილი ან და სიყვარული იყიდე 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 სექსი შენ თუ ვერა ფული გამოცდილ ხავს დაიწვენ და ქალიშვილი თუ შეხვდა დაიგი დაიგი ხმარებაში გაიწე აკარაფერი არის ცვლება ისე აისე ვისი ვისი აბერ გამიგია ისე აისე რაც იყო ის თბილისი არის ისე აისე და ბეჭებით გამიშვი ვისი არა მე შემწოლოთ არ იყოს ისე და კისებია მეჭიერი ბევრი ფულიანი მამის კარგი შვილი როგორც შორენაა ქალიშვილი ამ ქალაქისგან პოზიტივს ისებელი როგორც ველი რო გამოდგეს ჩემი მერი თბილისელი ლექსენი აქ ყველაზე მაგარი რეპერი როგორც სპეციალია ინგლისურის მასწავლებელი და ქართული ესტრადა ისი არ არის გასალანძღი როგორც ანიჩო ხაძიერ არის ფანძი როგორც საზოგადო მოღოცია ეს ყობარი სწორედ ისე პატრულია ჩემი მეგობარი როგორც მარკუს მეტრეველი არის დიდი ხელოვანი თუ არი და მე მომხარ თუ მოგინდა სუმარტივად პონტი მილიონიანი მის ამარტივიცის ადის სამლო სრომიალი მაგრამ ბაზელი ნობა თუ ჩემსავით ძლია რაფერი გამოგივა დაჟექი ორიანი ის და ვისა იხიდება უსულო და სულიერი უნიჭო მით უმეტეს მშიერი ნიჭიარი ყველა დაჭადილი რამით ქარტობით კაცობით თბილისია საცობით თუ თბილისია საცობით და მერი ამ გარემოში თუ გაწელი შეძელი ფრენა მით უმეტეს თუ გადაარჩინე ცმენა შენი გამოდის რო სუ ყველაზე ძლიარიან მია მეტი ხარ ან და ზუსტად ისი სანდიშებო ჩვენი ის ვისე თუ კი ამოგვირჩევენ რამე სახმოგვიჩენენ და დაგვიჭერენ ისევ თუ მოუნდა თუ კი ამოგვიჩემებენ რამე სახმოგვიჩენენ და დაგვიჭერენ აკარაფე